ჩვენ ყველას გვაქვს ერთი და იგივე ფუნდამენტური უფლებები. ჩვენი ეროვნების, საცხოვრებელი ადგილის, გენდერის, ეროვნული თუ ეთნიკური მიკუთვნებულობის, რასის, რელიგიის, ენისა თუ სხვა სტატუსის მიუხედავად. იმისთვის, რომ უზრუნველყოფილი იყოს ყველა ადამიანის უფლებების დაცვა, უფრო კარგად უნდა დავაკვირდეთ თუ როგორ ხდება სხვადასხვა ჯგუფების უფლებების დაცვა. ისტორიულად ქალების შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებისა და რელიგიური და ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლების უფლებები უფრო ხშირად ირღვევა, ვიდრე საზოგადოების დანარჩენი წევრების. ამ ჯგუფების წარმომადგენლებს არ აქვთ რაიმე განსაკუთრებული უფლებები, თუმცა ზოგჯერ ჩვენ მაინც გვჭირდება სპეციფიკური კანონები და პოლიტიკის დოკუმენტები, რომ დავიცვათ მოწყვლადი ან მარგინალიზებული ჯგუფების უფლებები, იგივენაირად, როგორც სხვების უფლებებია დაცული. ამ მიზნის მისაღწევად დემოკრატიულმა ქვეყნებმა შესაძლოა სხვადასხვა მიდგომები გამოიყენონ. მაგალითად, ამერიკის შეერთებულ შტატებში უმცირესობის წარმომადგენელი სტუდენტების საგანმანათლებლო უფლებები დაცულია სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე. საქმეში ბრაუნი განათლების საბჭოს წინააღმდეგ, რომელმაც დაადგინა, რომ უმცირესობის წარმომადგენელი ბავშვებისათვის ცალკე სკოლების არსებობა ვერ უზრუნველყოფდა თანაბარ შესაძლებლობებს. საქართველოს და ევროპის სხვა ქვეყნებში სკოლებისა და სასწავლო პროცესი მიმდინარეობს კონკრეტული უმცირესობის ენაზე, ქმნიან უმცირესობის წარმომადგენელი ბავშვების საგანმანათლებლო, კულტურული და ენობრივი უფლებების დაცვის შესაძლებლობას. აღნიშნული მიდგომები ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან, თუმცა ორივე ემსახურება თითოეული ბავშვის განათლების უფლების დაცვას. საქართველოს კონსტიტუციის მე-11 მუხლი ადგენს, რომ თითოეული ბავშვი თანასწორია კანონის წინაშე. აკრძალულია ნებისმიერი დისკრიმინაცია რასის, კანის ფერის, სქესის, წარმომავლობის, ეთნიკური მიკუთვნებულობის, ენის რელიგიური მრწამსის, პოლიტიკური ან სხვა შეხედულებების ნიშნით, სოციალური კუთვნილების, ქონებრივი ან წოდებრივი მდგომარეობის, საცხოვრებელი ადგილის ან სხვა ნიშნის მიხედვით. ეს არის არამხოლოდ საქართველოს კანონი, არამედ ესაა ქართული კულტურისა და ტრადიციის მნიშვნელოვანი ნაწილი. საუკუნეების მანძილზე ეს იყო ქვეყანა, სადაც ადამიანები, რომლებიც საუბრობდნენ სხვადასხვა ენაზე, მისდევდნენ სხვადასხვა რელიგიას და წარმოადგენდნენ სხვადასხვა ეთნიკურ ჯგუფებს, ცხოვრობდნენ და მუშაობდნენ ერთად. 1918 წელს დემოკრატიული გზით ჩვენმა ქვეყანამ პარლამენტის წევრებად აირჩია ქალები, მათ შორის ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების წარმომადგენელი ქალები. ჩვენ როგორც ქართველებს შეგვიძლია ვიამაყოთ ამ ისტორიით, მაგრამ ჩვენ ასევე ფხიზლად უნდა ვიყოთ, რათა დაცული იყოს ჩვენი საზოგადოების ყველა წევრის უფლება. თომას ფეინმა წიგნში ადამიანის უფლებები დაწერა. რაც არ უნდა იყოს ჩემი უფლება, ეს ასევე არის სხვისი უფლება და ეს ჩემი ვალდებულებაა, რომ დავიცვა ის ისევე როგორც ვფლობდე მას. ჩვენ ყველას გვაქვს პასუხისმგებლობა, რომ დავიცვათ საქართველოს ყველა მოქალაქის უფლება, რადგან ნებისმიერი ჩვენი უფლება მაშინ არის დაცული, როდესაც ყველა ჩვენი უფლება დაცულია.